شرطبولي شتاتبي ساخالي يلشيس პირველი ვიზიტი პარლამენტში და მისი პირველი გამოსვლა საკანონმდებლო ორგანოში. რობინ დანიგანი უკვე ერთი საათია საგარეო საქმეთა კომიტეტის ხდომაზე იმყოფება დიპლომატი. ქართველი დეპუტატების კითხვებს უპასუხებს. მთავარი თემა საქართველო ამერიკის სტრატეგიული პარტნიორობა და შეერთებული შტატების საგარეო პოლიტიკა. მანამდე მან კანონმდებლებს სიტყვით მიმართა და შეერთებული შტატების სრული მხარდაჭერა საქართველოს მიმართ კიდევ ერთხელ გამოხატა. დანიგანის გამოსვლის შემდეგ შეხვედრა მედიისთვის უკვე დაიხურა. ნინო სამყურაშვილი აშუქებს ამ თემას და ის ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში პარლამენტიდან. ნინო, რა იყო ელჩის ამერიკელი დიპლომატის მთავარი გზავნილები და რა ხდება ამ წუთებში პარლამენტში? ახლა ამერიკის შეერთებული შტატები არის საქართველოს მთავარი სტრატეგიული პარტნიორი. ეს ასე იყო 32 წლის განმავლობაში და ასეც იქნება. ეს იყო მთავარი განაცხადი, რომელიც დღეს ჰქონდა რობინ დანიგანს. ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა ხაზგასმით თქვა ის, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს სურს, რომ საქართველო გახდეს ევროკავშირის წევრი ქვეყანა. ქვეყანა მიიღო კანდიდატის სტატუსი და ახლა მნიშვნელოვანი არის, რომ თქვენ გააკეთოთ ყველაფერი, იმუშაოთ კანონმდებლობაზე, გადადგათ ყველა ის ნაბიჯი, რომელიც შესაძლებელია იმისათვის, რომ საქართველოს გაეხსნას უკვე მოლაპარაკებები ევროკავშირთან და ამ მიმართულებით თქვენ ამერიკა გვერდით დაგიდგებათ. ეს იყო რობინ დანიგანის განაცხადი. მან ასევე ხაზგასმით თქვა ისიც, რომ ამერიკის შეერთებული შტატები მხარს უჭერს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობასა და სუვერენიტეტს. რომ გადავხედოთ ამ 32 წელს, შეერთებული შტატები არის საქართველოს ერთადერთი თუ არა ერთ-ერთი ყველაზე მყარი მხარდამჭერი. გასულ კვირას მქონდა საშუალება პირველად განმეხილა ჩვენი ურთიერთობები პრემიერ-მინისტრთან, რომელსაც პირველად შევხვდი ამ რანგში. მე კიდევ ერთხელ დავაფიქსირე პრემიერ-მინისტრთან მზაობა, გავაღრმავოთ ჩვენი სტრატეგიული ურთიერთობები, მათ შორის საქართველოს ევროატლანტიკური ურთიერთობების მხარდაჭერა, სავაჭრო ინვესტირებისა და შუა დერეფნის მხარდაჭერა, ასევე ჩვენი სამხედრო თავდაცვითი ურთიერთობების გამყარება და კულტურული ურთიერთობები. უპირველესად შეერთებული შტატები მხარს უჭერს თავის გარდამავალ ეტაპზე საქართველოს, რომ გახდეს ევროკავშირის წევრი. კანდიდატის სტატუსის მიღება ძალიან დიდი მიღწევა იყო, კიდევ ერთხელ გილოცავთ. გვინდა, რომ საქართველო გახდეს ევროკავშირის წევრი. ვიცი, რომ ბევრი თქვენგანი მუშაობდა და დიდი ძალისხმევა ჩადო ამაში. შემდგომი თვეების მანძილზე მზად ვართ მხარი დაგიჭიროთ, რომ შეასრულოთ ეს ცხრა პირობა. ასევე ვიმუშაოთ სამოქალაქო საზოგადოებასთან, ჩვენ ვითანამშრომლებთ ყველა სეგმენტთან, ჩვენ გვსურს მხარი დავუჭიროთ ყველა სფეროს. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, რაც აქ ჩამოსვლის შემდეგ გავაკეთე, იყო ის, რომ წავედი ბრიუსელში და ვისაუბრე საქართველოს კანდიდატის სტატუსის შესახებ, თუ როგორ შეუძლია შეერთებულ შტატებს საქართველოს დაეხმაროს. წელს ძალიან მნიშვნელოვანი და საქმიანი წელი გაქვთ, რომელიც იმედია წაადგება საქართველოს ევროატლანტიკურ მისწრაფებებს. აგრეთვე ჩვენ ვისაუბრეთ არჩევნებზე. დარწმუნებული ვარ, თქვენ იზიარებთ ჩემს მოსაზრებას თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების მნიშვნელობის თაობაზე. ყველა თქვენგანი, პარლამენტი, მთავრობა, ოპოზიცია, სამოქალაქო საზოგადოება, განსაკუთრებით კი ცესკო, რათა უზრუნველყოთ, რომ საქართველოს მოსახლეობა მიცოდეს, რომ მათი ხმები იქნება სათანადოდ, სამართლიანად გამჭვირვალედ დათვლილი და პროცესიც იქნება სამართლიანი და გამჭვირვალე. რობინ დანიგანის აი ამ მიმართვის შემდეგ დაახლოებით 10 წუთიანი იყო მისი მიმართვა, უკვე დაიხურა შეხვედრა და დეპუტატები ახლა კითხვებს უსვამენ და ამ წუთებში რობინ დანიგანი დეპუტატების მიერ დასმულ შეკითხვებს პასუხობს. დეპუტატები დღეს აცხადებდნენ განსაკუთრებით ოპოზიციიდან, რომ მათ აინტერესებს, როგორ იქნება სტრატეგიული პარტნიორის მხარდაჭერა 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის, იმისათვის, რომ ქვეყანაში არჩევნები არ გაყალბდეს და ყველა მხარეს შეეძლოს, რომ თანაბარ პირობებში წარმართოს წინა საარჩევნო კამპანია. ამასთან ერთად დღეს დეპუტატები ამბობდნენ იმას, რომ აუცილებელია, რომ ქვეყანიდან წასულ საქართველოს მოქალაქეებს, ემიგრანტებს ჰქონდეთ შესაძლებლობა, რომ მათ ჰქონდეთ ჩაერთონ არჩევნებში, დააფიქსირონ თავიანთი არჩევანი და ამ მიმართულებით სტრატეგიული პარტნიორების მხარდაჭერა ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. ოპოზიცია ასევე ყურადღებას გაამახვილებს იმაზე, თუ როგორი ანტიდასავლური კამპანია ჰქონდა მთელი წლების განმავლობაში ქართულ ოცნებას და რამდენად საფრთხის და მზიანი მოუტანა ამ ყველაფერმა დღეს ქვეყანა და ქვეყნის ეროვნულ ინტერესებს. სწორედ აი ეს არის ის ძირითადი საკითხები, რომელთან დაკავშირებითაც აპირებს, რომ დღეს ოპოზიცია მსხვდომათა დარბაზში ისაუბროს. ვისაუბრე ბუნებრივია ამერიკული ინვესტიციების მნიშვნელობაზე, რომელსაც შეუძლია რომ უამრავი მაღალანაზღაურებადი ღირსეული სამუშაო ადგილი შექმნას საქართველოს მოქალაქეებისთვის, ასევე საქართველოს მოქალაქეებისთვის ხმის მიცემის უფლების რეალიზების მნიშვნელობაზე, რომელიც ამერიკაში არიან, რომლებიც სწორედ ეკონომიკურ სიდუხჭირეს გაურბიან საქართველოდან, და ასევე იმ საფრთხეებზე, რომელსაც ივანიშვილის პარტია უქმნის საქართველოს ევროატლანტიკურ არჩევანს. My
საინტერესებს ნამდვილად, როგორ უყურებს ამერიკის შეერთებული შტატების საქართველოს მომავალ არჩევნებს, რომელიც ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე ეს იქნება უსაფრთხოების საკითხები, შავი ზღვის უსაფრთხოების საკითხი და ასევე ეს იქნება სასამართლო სისტემასთან დაკავშირებით. თქვენ იცით, რომ ზუსტად ამერიკის შეერთებულმა შტატებმა დაასანქცირა 4 მოსამართლე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ასევე მართველი პარტია უარს ამბობს სწორედ სასამართლოს რეფორმაზე. ასევე ჩემი კითხვა იქნება ანტიდასავლურ პროპაგანდაზე, რომელიც საქართველოში და ანტიამერიკული პროპაგანდა რამოდენიმე წლის განმავლობაში კვლავ გააქტიურდა ქართული ოცნება და ქართული ოცნების ერთ-ერთი დანაყოფი ხალხის ძალა. ამიტომ ფიქრობ, რომ მისი მოსმენა ნამდვილად ძალიან საინტერესოა. სამწუხარო ის არის, რომ ის გამოდის პარლამენტში, სადაც უმრავლესობა ეკუთვნის რუსეთისგან მართულ პოლიტიკურ ძალას, რომელიც თავს ესხმის ჩვენ სტრატეგიულ მოკავშირეს პირველ რიგში დემოკრატიის და სამართლიანი და თავისუფალი არჩევნების მხარდაჭერის გამო. ამიტომ ჩემი შეკითხვები მასთან შეეხება სწორედ მოახლოებულ არჩევნებს. ჩვენ არაერთხელ მოვისმინეთ, რომ ეს არის პრიორიტეტი ჩვენი პარტნიორისთვის. ჩემი კითხვა იქნება ამ შემთხვევაში სტრატეგიული პარტნიორების ქარტის მუშაობის საკითხზე, მათ შორის იმ თავდასხმებზე და ანტიამერიკულ პროპაგანდაზე, რომელსაც ქართული ოცნება ახორციელებს და ამ კუთხით რა შესაძლებლობები არსებობს და რა შესაძლებლობებს უშვებს ხელიდან ქვეყანა, ისევე როგორც სუვერენიტეტის და ტერიტორიული უთანასწორობის ხარდაჭერის ნაწილში შეერთებულ შტატებს არ ყავს სხვა ანალოგი სხვა პარტნიორებიდან და როდესაც ჩინეთის და ამერიკის ერთსიბრტყეში პარტნიორობა განიხილება ქართული ოცნების მხრიდან, ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს იმას, რომ ისინი ამას ხელოვნურად იყენებენ ანტიამერიკული განწყობების გასაძლიერებლად. ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი რობინ დანიგანი ამწუთებში პასუხობს დეპუტატების მიერ დასმულ შეკითხვებს და შემდეგ უკვე ეს შეხვედრა დასრულდება. ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ ის მედიასთან დამატებით განცხადებებს არ გააკეთებს, თუმცა თავის მიმართვაში, რაც საჯარო იყო, რობინ დანიგანი შეეხო ყველა საკითხს, რომელიც ორ ქვეყანას შორის ურთიერთობის ნაწილშია, რომელიც მოიცავს სტრატეგიულ პარტნიორობას და მან ხაზგასმით თქვა, რომ წლევანდელი წელი არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი წელი საქართველოსთვის და აუცილებელი არის, რომ ქვეყანაში ჩატარდეს გამჭვირვალე და თავისუფალი არჩევნები.